ზანთული არის უეცრად აი ეგრე ბრახტა მოსული რაღაც წარმატების ფსიქოლოგია ზანთული არის ჩემი აზრით, იმიტომ რომ მაგასთან ასოცირდები რა ტიპებისთვის რა და რეალურად შენ ეგ მომენტი კი არ ხარ, აი ეგ ერთი მომენტი კი არ ხარ. შენ გაგ რავი ძალიან დიდი შრომა ჩადებული იმისთვის, რომ მაგ მომენტამდე მიხვიდე რა. 2000 საათი გაგნა ვარჯიშები ხო სიტყვაზე იმ რა ქვია. ხო და თან ამ ხელა ყურადღება უცებ ამ ხელა ის წნეხი არის, მაგრამ ნუ ეგა სპორტს ეგ არის ხო რა სპორტსმენის ჩვეულებრივი ყველა სპორტსმენის ერთი ჩელენჯივით. ხო ჩელენჯი რომელსაც უნდა გაუძლო რა ძალიან ჩვეულებრივად და ეხა ეს კრიტიკას რაც შეეხება რავი მაგით ცოცხლობს ხალხი რა სხვაზე ცუდის ლაპარაკით აშკარა. არ გიჭირთ, აი არ გიჭირს მაგის გადატანა. ხო და ეგ არის გამოცდილება რა ასაკთან ერთად მაგის დაკიდე ფეხებზე დაკიდება ხდება რა, მაგრამ ძალიან რთული არის თავიდან. და ზოგი რასთან რა რას ანუ კაი გაკრიტიკებს, მაგრამ კიდევ ხდება რაზე გაკრიტიკებს, ანუ ხო ხდება. არა, ეგა ყველაზე ის რა. აი ცნობს რაღაც მომყევი აქ და ისეთი კომენტარი ეწერა, რომ მეთქი აი რანაირად შეიძლება ეს კომენტარი დაწერო. ხო ხდები, ანუ აზრი არ გამოუტანია ადამიანს რა მომყევი, ხო ხდები და ისეთ კომენტარს წერს, რომ ბიჭო მეთქი ხაი უბრალოდ იქ იყო, რომ ისეთ ხუაზე დაეწერა რაღაც რა, რომ ხო ნუ ყოველას სხვის საქმეში ის პროფესორი მაგარი არის რა, ეგა პრობლემა მაგრამ რასაც თან ყურადღებას ვერ აქცევ, თან აქცევ ხო ხდები და რაღაცა შეიძლება აი რა არის იცი რომ ეს გამოსტილი მოთამაშეები ვინც ვისაც ეგ ყველაფერი გამომილი აქვს ეგენი რო ხდებიან თუნდაც მალაგურა კაჭი აი ისეთი გამოსტილი მოთამაშეები რავი ნარო ყველა ვინც ხდება მაგ ყველაფერს გასწავლიან რა და ეგა ყველაზე კაი ამბავი ამ ყველაფერში რომ ეს გამოსტილი მოთამაშეები გვერდში გიდგან ყოველთვის რა და გასწავლიან რაღაც აღას. მე ხა მაგალითად მაგრა განვიცდიდი მაგას რა მსოფლიოს მერე მაგ კომენტარებსაც და მაგ აგრესიასაც, იმიტომ რომ რაგბის თამაშიას დავიწყე სუ იყო რომ აი სოსოსოსოსო ვა სოსოსო. ხო აი მაგაზე აი მაგას გიწეოდი მსოფლიოს მერე ბრა ხაფეთქდა რომ სო რა სოსო აი სოსო კი არა სოსოს ესე და სოსოს ისე რა. ან კარგიდან უცებ ეგრევე ცუდისკენ და მაგრა გამიჭირდა იასნა თავიდან, ეგ არაა მარტივი რა, ეხლა არ არის მარტივი. ხო, ანუ როგორ უნდა იყოს მარტივი და მან მალაგურას გამოცდილება, მალაგურასთან ლაპარაკი. აი ეგეც ხო ისაა რა. ზუსტად აი ფსიქოლოგის როლს ვიძახი რა. ეგ ხო ფსიქოლოგის როლიც არის იდეაში. მალაგურასთან ლაპარაკმა, იმიტომ რომ გამოცდილია იცის, რომ მაგას არანაირი მნიშვნელობა აქვს, ვიღაცა Facebook-ზე ვიღაც ტიპი, რომელსაც ერთი წესი იცის, რომ რა წინპასი არ შეიძლება რაღში მარტო ეგ იცის, ეგ ტიპი რაღაცას გიწევს. მაგაზე არ უნდა გაბრაზდე, მაგრამ ნუ ბრაზდები მაინც და მე ნელ-ნელა სწავლობ, რომ უნდა დაიკიდო კი არა, დაჟე მოტივაცია მოგცეს მაგ თქმა რა. მოტივაცია მოგცეს თორე